არის პირველ რიგში ჩვეულებრივი ადამიანებისთვის, ჩვეულებრივი ფერმერებისთვის, სოფლის მეურნეობის მუშაკებისთვის ძალიან კარგი პროექტი, იმიტომ რომ ისინი მიიღებენ კვალიფიციურ ინფორმაციას, რჩევებს გარკვეული ექსპერტებისგან, როგორ მოიყვანონ მოსავალი, როგორ განავითარონ შემდეგ თავიანთი ბიზნესი, უკეთ იყოს წარმოდგენილი მათი პროდუქცია. საბოლოო ჯამში აღნიშნული საინფორმაციო პროექტი ემსახურება იმას, რომ უკეთესი გახდეს თითოეული ადამიანის ცხოვრება, რომ ადამიანებმა ჩვეულებრივი, როცა ყიდულობს რამე პროდუქციას, მიიღოს ჯანსაღი პროდუქტი, მიიღოს ჯანსაღი საკვები. ჩვენი ერთობლივი ეს მემორანდუმი ითვალისწინებს სწორედ ამას, რომ განვითარდეს სოფლის მეურნეობას და თან ჩვეულებრივმა ადამიანებმა მიიღონ კვალიფიციური ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია, სწორი რჩევები. შეხედოთ ჩვენი კომპანია ფარავს მთელ საქართველოს, ჩვენ გავდივართ სამზავზე და აგრეთვე ვართ საკავშირო სისტემებში, რამ ძალიან ბევრი ხალხი უსმენს რადიო და კახეთის რეგიონში პირველი რადიო არის ხელები. ამიტომ ეს ჩვენთვის არის დიდი, ძალიან კაი საქმე, ჩვენ მოვწერთ ხელმე მემორანდუმს და ჩვენი გადაცემები და ჩვენი კონტენტი გავაკეთეთ რადიო ხელები. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს მედია საშუალებებით ფერმერებამდე ინფორმაციის მიტანას. ეს არის აუცილებელი. მაგალითად, სახელმწიფო ხარჯავს მილიონობით ლარს დაზღვევის სუბსიდირებისთვის, მაგრამ ადამიანები ეს არ იციან. ამიტომ ტელევიზიის და რადიოს გამოყენება, ისევე როგორც სხვა საშუალებების, მნიშვნელოვანია ჩვენთვის. რომ ხალხმა გაიგოს, რომ ეს მათ დაეხმარება, ეს დახმარება.